ის არხი რადიო იმედზე ზაზა ჩითანავასთან ერთად დილამშვიდობისა რადიო იმედის დილის არხის ფორმატში განმარგზოთ მუშაობას 9 საათი 22 წუთი გახლავთ ჩვენ როგორც დავაანონსეთ ახლა საქართველოს ბიომრავალფეროვნებას გამოვეხმაურებით და ამ თემაზე სასაუბროთ რადიო იმედის სტუდიაში გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიომრავალფეროვნებისა და სატყეო დეპარტამენტის უფროს ბატონ კარლო ამირგულაშვილს მასპინძლობთ დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. ბატონ კარლოსთან ერთად ჩვენი დიალოგის თავარი მიზეზი არის ბიომრავალფეროვნების კვირეული, რომელიც გუში დაიწყო და რამდენიმე დღეს გასტანს და სანამ ჩვენ ზოგადად დაცულ ტერიტორიებზე ჩვენ ბიომრავალფეროვნებაზე ვრცლად ვისაუბრებთ. პირველესაც საინტერესო აგვიხსენით ბიომრავალფეროვნების კვირეულის პარლებში რა ტიპის და როგორი აქტივობებია დაგეგმილი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით დილამშვიდობისა. პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ მნიშვნელოვანი ქვეყანა ვართ იქიდან გამომდინარე, რომ დიდარი ვართ ბიომრავალფეროვნებით, ამით გამოვირჩევით. მიულოცავ ჩვენ თანამოქალაქეებს ბიომრავალფეროვნების დღეს ჩვენთვის და ეს დღეც იმიტომ დაწესდა გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მიერ, რომ ცნობადობა ამაღლდეს, უფრო მეტი მხარდაჭერა ქონდეს როგორც საზოგადოების წრეებში, ისე მოსახლეობაში ჩვენ და იმ ქვეყნების ბიომრავალფეროვნებას, რომლებიც არიან წევრები გაეროსი და მთლიანად მსოფლიოს. შესაბამისად თავის დროზე ამ იდეას ემსახურებოდა სწორედ და ყოველთვის წარდება ყველა ქვეყანაში კვირეული, ზოგჯერ მთელი წელს გრძელდება ღონისძიებები. ეს ღონისძიებები იყოფა ცნობიერების ამაღლება, ეს არის მოსწავლეების ჩართულობა, საბავშვო ბაღის ასაკიდან ევროპაში ვიცით, რომ ამ საქმიანობაში და ბიომრავალფეროვნების დაცვის საქმეებში არიან ჩართულები ახალგაზრდები და ყოველ წელს აქვს გარკვეული სლოგანი, დევიზი, გზავნილი მთავარი ამ ბიომრავალფეროვნების საერთაშორისო დღეს. 2024 წლის მთავარი გზავნილი არის ვიყოთ ნაწილი გეგმის, ოღონდ ეს შეიძლება რომ ბევრმა ვერ მიხვდეს რა გეგმაზე არის საუბარი. საუბარი არის ბიომრავალფეროვნების სტრატეგიაზე, რომელიც არის გლობალური და ყველა ქვეყანას, მათ შორის საქართველოსაც აქვს ეროვნული, რომელიც მთავრობის განკარგულებით მტკიცდება, სტრატეგია და სამოქმედო გეგმა 4-წლიანი, რომლის მიხედვითაც ქვეყანა ახორციელებს ღონისძიებებს ქვეყნის მასშტაბით. ჩვენთან კოვიდის გამო და ისე როგორც სოფლიოში 20 წლიდან აღარ არის ესეთი სტრატეგია. წელს დავიწყეთ ჩვენ უკვე მუშაობა საქართველოს ამ სტრატეგიაზე და იქითა წელს დაგეგმილია რომ დამტკიცდეს. და სწორედ მთავარი დევიზი და მოწოდება არის ის, რომ ერთობლივად ვიმუშაოთ საზოგადოების ყველა სეგმენტმა აი ამ გეგმის აღსრულებისთვის. უფრო პროაქტიულები გავხდეთ, იმიტომ რომ კლიმატის ცვლილება სამწუხაროდ წლიდან წლამდე უფრო მეტად გვახსენებს თავს, უფრო მეტად ასე ვთქვათ ხელშესახები ხდება განსაკუთრებით ისეთი დარგებისთვის, როგორიც არის სოფლის მეურნეობა და შესაბამისად აქტუალურია ეს საკითხი და ჩვენს გაერო და ბიომრავალფეროვნების კონვენცია მოგვიწოდებს, რომ უფრო აქტიურად ვიმუშაოთ და გავხდეთ ნაწილი ამ გეგმის. და აქვე რადგან გეგმაზე ვთქვი, თქვენ ის ებართ თვითყვი, რომ ახალი მიზნები გვაქვს საერთაშორისო და ეროვნულიც. ეს არის დაცული ტერიტორიების ფართობის ზრდა 30%-მდე მსოფლიოში და ეროვნულ დონეზეც ქვეყნებში. საკმაოდ ამბიციური გეგმა დაისახა მიზნად ბიომრავალფეროვნების კონვენციამ და გააქტიურება და ეგრეთ წოდებული მეინსტრიმინგი, რომ სექტორებში, როგორიც არის წიაღი, ენერგეტიკა, გზები, ინფრასტრუქტურა, საფინანსო სექტორი, უფრო კარგად და უფრო სიღრმისეულად იყოს ასახული ბიომრავალფეროვნების დაცვის ასპექტები. ესეც იქიდან გამომდინარეობს, რომ კარგვა ძალიან მასშტაბურია მსოფლიოში ბიომრავალფეროვნების რეგიონში, ჩვენთანაც კავკასიაში, რაოდენას ვდიდრები ვართ, იმდენად ბევრი არის კიდევ საფრთხეები და ძალიან მოწყვლადია ჩვენი ბიომრავალფეროვნება. შესაბამისად უფრო მეტი უნდა ვიმუშაოთ და ეს არის მოკლედ მთავარი მიზანი. გასაგებია. ბატონ კარლო, ამ კვირეულის ფარგლებში შენ ჩვენ ვიცით რომ კონკრეტული ღონისძიება გამართა და ეს მსგავსი ტიპის ღონისძიებები თბილისსა და რეგიონებშიც არის დაგეგმილი კვირეულის ფარგლებში. მთელი რიგი ღონისძიებები მიდის როგორც სამინისტრო და სამინისტროს უწყებების მხრიდან, ისე სხვადასხვა ორგანიზაციები აწყობს ამ ღონისძიებებს, გასმართ შორის კერძო ინიციატივები, მაგალითად თბილისის ბოტანიკური ბაღი, აჭარა, ბათუმის ბოტანიკური ბაღი. მთელ ქვეყანაში არის სხვადასხვა აქტივობები, ბევრი ეკოკლუბები გამოეხმაურა ბიომრავალფეროვნების დღეს და სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში და სოფლებში თვითონ თავიანთი ინიციატივით აღნიშნავენ ამ დღეს, ზოგან ხეები დაირგან, სხვადასხვა აქტივობებით შეხვდნენ. ჩართულობა მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში. თქვენ ბრძანეთ სტრატეგიაზე, რომელიც მნიშვნელოვანი დოკუმენტია და ეს ალბათ თალკე შეხვედრისა და საუბრის საგანი უნდა იყოს, იმიტომ რომ
ერთია სურვილი, მეორე არის რეალიზების შესაძლებლობა და მესამე არის მოცემულობა და ეს ცალკე საუბრის საგანია. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც აღნიშნეთ, რომ თქვენი მიზანია გაფართოება. ჩვენ ვიცით, რომ გვაქვს დაცული ტერიტორიების ნაირსახეობები, დაცული ლანდშაფტიდან დაწყებული, ალბათ სახელმწიფო ნაკრძალით დასრულებული და ამ ვარიაციებშიც კარგად ვართ, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი ამ ხრივ რავალფეროვნება გაგვაჩნია და ეს არ არის მხოლოდ ლოკალურ დონეზე, ეს რომ გლობალური ღირებულების არის, ამის დასტურია ალბათ თუნდაც კოლხეთის ნაკრძალი და მისი ცალკე სტატუსი აღიარების თვალსაზრისით. მაგრამ რაც შეეხება გაფართოებას, ანუ გვაქვს მრავალფეროვნება, მაგრამ გასაფართოებელი და ამ მხრივ დასაცავი სივრცეები კიდევ გაგვაჩნია მიუხედავად კლიმატის ასეთი სწრაფი ცვლილებისა. მოდით ჩვენი დიალოგი განმაგზოთ ამ კუთხით. დაცული ტერიტორიების სააგენტოს დაფარვის ზონის გაზრდის რა პერსპექტივები გაგვაჩნია, ალბათ რაჭით უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ რაჭის რეგიონი ამ მხრივ რაღაცა ჯერობით აუთვისებელია კარგი გაგებით და რას რეალობა გაგვაჩნია და შემდეგ უკვე რა ტერიტორიებზე აკეთებთ აქცენტს, ამაზეც გითხარით. კი ბატონო, ჩვენ 100-ზე მეტი წლის ისტორია გვაქვს მოგეხსენებათ ლაგოდეხის შექმნიდან 1912 წლიდან და ჩვენ ქვეყანა უკვე 13%-ზე მეტი უკვე არის დაცული ტერიტორია და თუ ჩავთვლით საერთაშორისო ქსელში ჩართულ დაცულ ტერიტორიებს, ეგრეთ წოდებულ ზურმუხტის ქსელს, რომელიც უკვე 18%-ზე მეტია ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის, 1 მილიონ ჰექტარზე მეტი. ყველა კატეგორიის დაცული ტერიტორია არის უკვე საქართველოს შექმნილი ნაკრძალიდან მრავალხური გამოყენების ტერიტორიამდე, რომელიც ნუგზარ ზაზანაშვილის სახელობისა და ქურციკების დაცვის ბიზნესი შეიქმნა სულახლახანს დედოფლის ყაროს მუნიციპალიტეტში, აზერბაიჯანის მოსაზღვრე, სადაც ჩვენ ქურციკის პოპულაციის აღდგენას ვახდენთ და მათ შორის საერთაშორისო დაცული ტერიტორიები და თქვენს აღნიშნეთ კოლხეთის აღიარება, რომელიც იუნესკომ აღიარა როგორც ბუნების სოფლიო მემკვიდრეობის უბანი 4 დაცული ტერიტორია და ამას ემატება ორი მნიშვნელოვანი საქართველოს აღიარება, რაც ბოლო 3 წლის განმავლობაში მიიღეთ. ეს არის ასევე იუნესკოდან ბიოსფერული რეზერვატები შეიქმნა საქართველოს, სამი ალაზნის ბიოსფერული რეზერვატი, თუშეთს მოიცავს ძირითადად და დედოფლის ყაროს ბიოსფერული რეზერვატი. ანუ საკმაოდ ფართო სპექტრი გვაქვს დაცული ტერიტორიების. ეს დაცული ტერიტორიები მნიშვნელობაც უნდა ვთქვათ კიდევ ერთხელ ჩვენი მსმენელისთვის, არის ჩვენი ქვეყნის ეროვნული სიმდიდრე. იქ ძირითადად მარტო ამ სახეობებს არ ვიცავთ და უნიკალურ ეკოსისტემებს, მთლიანად გენოფონდს. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია და ერთ-ერთი უმთავრესი, როგორც მსოფლიოში ისე ჩვენთან, დაცული ტერიტორიების არსებობა და მისი სწორი მართვა და ფუნქციონირება იმისთვის, რომ ჩვენ ბიომრავალფეროვნება შევინარჩუნოთ. დავიწყებ რაჭით. ვიტყოდი, რომ რაჭის რეგიონის მომავალი არის დაცული ტერიტორიების შექმნაში. ჩვენ მიგვაჩნია და ვფიქრობთ, რომ ეს ექნება როგორც ეკოტურისტული თვალსაზრისით, ისე აგრობიომრავალფეროვნების თვალსაზრისით, ისე ზოგადად უნიკალური ეკოსისტემების თვალსაზრისით, ის ტრადიციები, ხელსაქმე, ეთნოგრაფია, რაც რაჭის რეგიონს გააჩნია, თვითყოფადი ბუნებასთან ერთად ჰარმონიულად შეიძლება განვითარდეს. ამისთვის რაჭაში უკვე შეიქმნა დაახლოებით 50,000 ჰექტარზე გასულ წელს რაჭის ეროვნული პარკი, რომელიც მოიცავს ონის მუნიციპალიტეტს და დაწყებული არის მსჯელობა და კონსულტაციები, მათ შორის თვითონ რეგიონში ადგილობრივ მოსახლეობასთან, ერთის მხრივ იმ საკითხზე, რომ როგორ უნდა განვითარდეს ეს ახალი შექმნილი დაცული ტერიტორია, მეორე როგორ უნდა გაფართოვდეს და ჩვენ ვფიქრობთ, რომ დიდი პოტენციალი გააჩნია გაფართოვების და ამის პარალელურად გაჩნდა იდეა, როგორც ადგილობრივ ხელისუფლებაში, ისე ცენტრალურში და ისე მოსახლეობაში და ჩვენ აქტიურ სამუშაოებს ვატარებთ სწორედ ახლა მაისი-ივნისის პერიოდში, მათ შორის პარალელურად კვლევაც მიმდინარეობს, რომ ამბროლაურის მუნიციპალიტეტში მოხდეს ახალი დაცული ტერიტორიის შექმნა, გარდა გაფართოებისა. ჩვენ გულისხმობთ შეხვედრების ფორმას. არა, არა, როგორი ფორმატის დაცული ტერიტორია? ესე იგი, იმდენად უნიკალური და ტერიტორია რაჭა, რომ შეიძლება რომ ყველა კატეგორიის დაცული ტერიტორია მიუსადაგო, თუმცა რაჭაში არის ტერიტორიები, რომლებიც დიდი ხანია ეროდებოდა, რომ მიეღოთ მათ ბუნების ძეგლის სტატუსი, აი როგორიც არის მარტვილის კანიონი, ვთქვათ ესეთი, არის სხვავას, არის ნიკორწმინდის საყინულე, ეგ არის გამოქვაბულები, მღვიმეები, ეს არის პატარა ტერიტორიები უფრო, რომლებსაც აქვთ სტატუსი, შეიძლება რომ ისინი იყოს ბუნების ძეგლები და ჩვენ ვფიქრობთ, რომ უფრო დაცული ლანდშაფტის კატეგორია
უფრო მეტად მიესადაგება ამ სიტუაციიდან გამომდინარე, ვინაიდან სოფლებიც არის განფენილი. ამ როლაურს მუნიციპალიტეტში ლანდშაფტთან არის ძალიან კარგად შერწყმული. შესაბამისად, სავარაუდოდ ეს იქნება ამ ბროლაურში დაცული ლანდშაფტი, რომლის მართვა მარტო ჩვენთან არ არის ცენტრალიზებულად, უკვე ხუთი დაცული ლანდშაფტი ფუნქციონირებს საქართველოში, რაც ბოლო წლებში შეიქმნა. თუშეთია ყველაზე ძველი და მერე მოყვა უკვე. და კარგი საპილოტე პროექტი აღმოჩნდა, უკვე რეალიზებული და უკვე კარგად დაიწყო ამ ტერიტორიების ფუნქციონირება, ვინაიდან ადმინისტრაციები ჩამოყალიბდა, გარკვეული დაფინანსება უკვე ყველა მიიღო, გარდა სახელმწიფო ასიგნებებისა, მათ შორის დონორები არიან დაინტერესებული, ჩეხეთის მთავრობა ეხმარებათ. შესაბამისად, ფიქრობთ, რომ ამ ბროლაურისთვის ეს იქნება ძალიან კარგი განვითარების შესაძლებლობა, მარტო ბიომრავალფეროვნების დაცვის კუთხით არა, სხვა მიმართულებითაც. და დაცული ლანდშაფტი პლუს ბუნების ძეგლები, 10-ზე მეტი ბუნების ძეგლი გვაქვს იდენტიფიცირებული, სრულიად უნიკალური მცირე ზომის ესე იგი ტერიტორიები, რომლებსაც ჭირდება დაცვა და შემდგომში გაჩდება ის რუკაზე, როგორც ეროვნული და საერთაშორისო რუკაზე, როგორც დაცული ტერიტორიები. თუმცა საყენელი, რომელიც ახსენეთ, ძალიან განსაკუთრებული და საინტერესო ობიექტია. დანარჩენი ორი სივრცე ამის გარდა ჩვენ მუშაობთ აქტიურად, ხო, ნუ რაჭით რომ რაჭა რომ მოვწუროთ, ეს იქნება რაჭის ეროვნული პარკის გაფართოება დიდი ალბათობით და დაცული ლანდშაფტი პლუს ბუნების ძეგლები. ამის გარდა ჩვენ ვიწყებთ მუშაობას, რითაც ალბათ დიდი ქსელი ამით დასრულდება, დაცული ტერიტორიების შექმნისა. ეს არის მაღალმთიანი სამეგრელო, სამეგრელოს რეგიონში და სვანეთის რეგიონი. სვანეთში ჩვენ არ აგვაქვს როგორც ისიც დაცული ტერიტორია, ესენც არის გეგმარებით დაცული ტერიტორიები და წელს უნდა აქტიურად ვიმუშაოთ, რომ მათ შორის ამ ორ რეგიონშიც მოხდეს კანონპროექტების მომზადება. ყოველ შემთხვევაში ეს არის ჩვენი გეგმა. აქტიურად მიდის მუშაობა უკვე პარლამენტში და მესამე მოსმენაზეა კანონი გურიის ეროვნული პარკის შექმნის შესახებ. გურიასაც ექნება პირველი ეროვნული პარკი, რომელიც უკვე წელს შეიქმნება. დაახლოებით 13000 ჰექტარზე მეტი ტერიტორია არის, ძირითადად ის ჩოხატაურის მუნიციპალიტეტს მოიცავს და უნიკალური ტყის ეკოსისტემებს და ასევე ჩვენი ბიომრავალფეროვნების ერთ-ერთი მარგალიტი, რომელიც გახლავთ ზუთხი სახეობების დაცვის ბიზნით მიდის აქტიური მუშაობა რიონის გარკვეული მონაკვეთის აღკვეთილის სტატუსად გამოცხადებასთან დაკავშირებით. ეს არის რა სივრცე, რა მონაკვეთი, რა ადგილი? ეს არის დაახლოებით სამტრედის მუნიციპალიტეტს ფარავს, სამტრედის მონაკვეთი არის, ეგრეთ წოდებული სამტრედის მონაკვეთს ეძახით რიონის. რიონის შავ ზღვასთან უკვე გაფართოება მოხდა გარკვეული ტერიტორიებით კოლხეთის ეროვნული პარკის ხარჯზე, საიდანაც ზუთხი საქართველოში შემოდის ზღვით. თუმცა მისთვის და მისი ტოპობისთვის და გამრავლებისთვის მნიშვნელოვანი ადგილებია რიონის ქვედაბიები და შესაბამისად აი იქ მიდის მუშაობა ბუნებისა და სოფლიო ფონდთან ერთად, რომ ეს ტერიტორიას გამოცხადდეს აღკვეთილად. ეს კარგი ელემენტი იქნება ამ უნიკალური მდინარის სხვანაირად აღქმადობისთვის და ტურისტულადაც ალბათ იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სივრცე და ობიექტი. ამ ხრივ ტურისტული განსაკუთრებული სიმძიმე სამტრედიას არ ახასიათებს და შეიძლება ეს გარკვეულ აქსელერატორადაც იქცეს. სამწუხაროდ გვანიშნები, რომ ჩვენი საეთრო დრო უახლოვდება დასასრულს, თქვენ ახსენეთ ქურციკები და ადრე ჩვენ არაერთხელ მოგვისმენია, რომ კალმახებთან მიმართებაში იყო აქტივობა. ამ ხრივ რა შესაძლებლობები გაგოჩნია? ესე იგი, ჩვენ სამინისტრო მუშაობს აქტიურად ამ ეტაპზე სახეობების აღდგენის ეროვნულ გეგმაზე, რომლის ნაწილიც გახდება ის, რაც აქამდე უკვე დაწყებული გვაქვს ჩვენ. ერთი ეს არის ქათმისებრთა სახეობების აღდგენა, ყოლხური ხოხბის აღდგენა, ნაკადულის კარმახის დათევზიანება, მიმდინარე წერს თითქმის მილიონი ნაკადულის კარმახის ქვირითით მოხდა საქართველოს მდინარეების დათევზიანება 6 რეგიონში. ამის პარალელურად მიდის წარმატებით ქურციკის აღდგენის პროცესი დედოფლის წყაროში და წელს ვიწყებთ უკვე საკმაოდ ისტორიულ პროექტს ვიტყოდი, ეს არის კეთილშობილი ირმის აღდგენის პროექტი ალგეთის ეროვნულ პარკში და თბილისის ეროვნულ პარკში. ეს ორი ძალიან მნიშვნელოვანი. ანდრო ზირითადად ეს ასოცირდებოდა ჯერ პირველ რიგში ალბათ ლაგოდეხთან და შემდეგ ბორჯომიხარაგაულის სამწუხაროდ კი სამწუხაროდ ჩაიკეტა ეს საიმიგრაციო გზები. დღეს მხოლოდ საქართველოში ძალიან ლოკალიზებულად მოხდა, ესე იგი არის პოპულაციები ლაგოდეხში, ბორჯომში და გარდაბანში და ეს პოპულაციები ერთმანეთს ვერ ხვდება და გენეტიკური პრობლემა შეიქმნა. და ეს კორიდორზეც ფიქრობთ? ეს არის კორიდორი, კორიდორზე ვფიქრობთ აუცილებლად. ამ კორიდორის მისია უნდა შეასრულოს ამ აღდგენამ
ჩვენ ამ პროცესში თბილისის ზოოპარკთან გვაქვს ძალიან კარგი თანამშრომლობა და ვიმედოვნებთ, რომ წარმატებული პროექტი იქნება მკეთილშობილი ირმის აღდგენა საქართველოში. და მინდა დავამატო კიდევ, რომ თუშეთის გაფართოება არის დაგეგმილი ასევე, ეს არის ტბათანა ისტორიული სათუშე ადგილები, რომელიც მიუერთდება დაცულ ლანდშაფტს თუშეთისა, ესეც წლევანდელი გეგმაა და ძალიან მნიშვნელოვანია მათ შორის აქაც სახეობების მიგრაციისთვის, ვინაიდან ბაწარეს ნაკრძალსა და თუშეთს შორის იყო გარკვეული წყვეტა და ეს უნიკალური სათუშე ძველი ადგილები, სადაც თუშები მომთაბარეობდნენ მათ შორის საუკუნეების განმავლობაში, არ იყო დაცულ ტერიტორიების ქსელში ჩართული და ესეც გადაწყვეტილება იყო მიღებული და უკვე მთავრობაშია ეს კანონპროექტი. ანუ ეს დერეფანიც შეიძლება ისე, რომ წელს ძალიან აქტიური გეგმები არის იმისთვის, რომ ბიომრავალფეროვნება იყოს უკეთესად დაცული. ბატონო კარლო, მადლობას მოგახსენებთ, სტუმრობის სამწუხაროდ ამოიწურა ამასობაში ჩვენი საეთერო დღე და ერთ რამეს აღვნიშნავ, რომ ძალიან ბევრი წლის წინ, როდესაც დაცული ტერიტორიების ფორმატზე იყო საუბარი, მახსოვს რამდენად რთული იყო ეს ეტაპი, იმიტომ რომ ბოლომდე ამ ყველაფრის გაგება და ახმა რთული იყო მოსახლეობისთვის და ჩვენ იგივე თუშეთი თუნდაც აი ამ ფორმატში ყველაფრის მოქცევისა რამხელა შედეგს გვაძლევს, არის ამის კარგი სადემონსტრაციო მაგალითი ჩემი აზრით და ფიქრობ, რომ არა მხოლოდ კვირეულის ფარგლებში ბიომრავალფეროვნების რის გამოც დღეს ჩვენ აქ თქვენ გმასმინძლობთ და ვსაუბრობთ, არამედ აბსოლუტურად ყველა სეზონზე და ყველა პერიოდში ყველას ვალია, რომ თავის მხრივ ჩართულობა გამოიჩინოს იმ განსაკუთრებული სილამაზისა და გამორჩეულობის შესანარჩუნებლად, რაც ჩვენ გვაგვაჩნია ბიომრავალფეროვნების კუთხით. მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა დაინტერესებისთვის. ბატონი კარლო ამირგულაშვილი, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიომრავალფეროვნებისა და სატყეო დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი. მასთან დიალოგი აიწურთება რადიო ემიტის Facebook გვერდზე. მადლობა დროებით.